Михаил Саакашвилис вараудит ТТИ-ის შედეგების ლიკვიდაციასა და აღდგენით სამუშაოებს ასობით მილიონი ლარი დასჭირდება. Ამის შესახებ პრეზიდენტმა გუშინ მთავრობის წევრებთან გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. Რაც შეეხება კომპენსაციებს, პრეზიდენტის თქმით, მისი დარიგება მომავალი კვირიდან დაიწყება. Მანამდე კი სურსაც დაარიგებენ. Როგორც ქვეყნის პირველმა პირმა აღნიშნა, ამ მასშტაბის დაჭირვება მას ჯერ არ უნახავს. კომპენსაციების დარიგებაც უალ იმ კვირაში უკვე დაიწყება. ადამიანები გამოდიან, იძახიან, რომ აი გუშინ ღამე გავათიეთ, ღია ცისქვეშ რა გვეშლება, ეხლა წვიმა რო იყოს 30000 კვადრატული მეტრი გადასახურე მასალა არის შემწამოშული გზათი. ყველა კომპანია რაც არის საქართველოს მობილ არსებობს ამ სფეროში, ყველა მობილიზებული. საბოლოო ჯამში კომპენსაციების დარიგებაც უალ იმ კვირაში უკვე დაიწყება, ეხლა უკვე პროცა პროდუქტე პაკეტების რაღაც ნაწილი და რაღაც პატარა სხვა დახმარებები მიდის. კიდე დამატებით ვიფიქრებთ თელავის მოსახლეობას ხალხს აკრიტი დავეხმაროთ, იმიტომ ხალხმა მძიმე სტრესი მიიღო, განსაკუთრებით იმათ, ვისაც სახლები დაუზიანდა. და საბოლოო ჯამში ალბათ ასე რასაც დავხაჭოთ ჩვენ პულს ამის ლიკვიდაციისთვის და დამატებით სამუშაოებზე, ალბათ ასობით მილიონზე გავაკეთებთ.